აი ეს ამ ავტომობილმა დღეს საქართველოში ჩაანაცვლა ჩათვალე 30% ავტომობილი. Am ავტომობილის ღირებულება ძალიან დიდი გარანტია აქვს. გიო, შეხედე, ამას ეძახიან full option თუ როგორ არის? დიახ, მაქსიმალური კომპლექტაცია. მაქსიმალური კომპლექტაცია არის და რამე თუ არსებობს ყველაფერი აქვს. ჩვენ თქვით, რომ აი კარები შეხედეთ. დათო, შეხედე რამოდენა? გრძელი ვერსია. აი შეხედე. გიო, შეხედე შენი სიმაღლის მარტო საქართველოში ერთი კალათბურთელია, რა ქვია? ზაზაფაჩურია და ერთი ჩაჯექი და ანახი, აბა? შეგეცვლები. აი, აბა, ჩაჯექი და ანახი მოსახლეობას. აი, როგორ ჯდები და რო არ გიჭირს არც ჩაჯდომა და არც გამოსვლა. ეს რა არის, იცით ბიჭებო? ეს არის ბიზნეს კლასი. ეს არის უკვე სპეც შეკვეთა, ხო? გიო, გააღე ბაგაჟნიკი? უკვე ეს არის საბარგული, შეხედეთ რამოდენა საბარგული არის და ეს არის ჩვენი შეკვეთით პირველად საქართველოში შემოვიდა, ეს გუშინ შემოვიყვანეთ და მინდა უთხრა ტაქსის მძღოლებს. მე რომ მქონდეს საშუალება, მე ამას მთლიანად ჩავანაცვლებდი ტაქსებს. ტაქსის მძღოლების ადამიანები არიან. ტაქსის მძღოლები მილიონერები არ არიან. ტაქსის მძღოლები არიან ადამიანები, რომლებსაც 80% სტუდენტი შვილი ყავს და რაღაცა ხელი შეწყობა უნდა. მე არ მომეცა იმის საშუალება, მე მინდა ძალიან დიდი საყვედური უთხრა აზიის განვითარების ბანკს, ვინაიდან ზუსტად აზიის განვითარების ბანკი არის ის ბანკი, რომელმაც ელექტრომობილზე 2%-იანი სესხი უნდა მისცეს კომპანიებს, რომელიც აკეთებს ტაქსის კომპანია რო კეთდება. ამიტომ ძალიან დიდ საყვედურს ვეუბნები აზიის განვითარების ბანკს, იმიტომ რომ მათ მარტო აინტერესებს თვითონ რომ გამდიდრდნენ, თუ არა და ხალხს რაღაც ხელი შეუწყონ. თქვენ ხო გიწერიათ პირდაპირ საბუთში, რომ თუ იქნება ელექტრომობილი, მიეცით 2%-ში. ეს ეწერია მთელ მსოფლიოში და თქვენ რა გჭირთ ვერ ხვდები. ამიტომ ცოტა ხელი შეწყობა უნდა ამ ტაქსის მძღოლებს და მე რო ვიყო მე ორშაბათს რომ მოვიდე ორშაბათს სამშაბათს ესე იქნება დამერწმუნდეთ, იმიტომ რომ ეს პირდაპირ გიწერია თქვენ რომ უნდა დაეხმაროთ ხალხს. მარტო ის კი არ არის ბანკმა ბანკს მისცეს ფული და მე გააპროცენტონ